Mauri იყო დღეს რუსთავის მაჟორიტარი დეპუტატის ბიუროსთან, სადაც ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს წევრებმა და მხარდამჭერებმა საპროტესტო აქცია გამართეს. ისინი ზვია ძიძიგურისგან ბოლო პერიოდში ქალაქში განვითარებულ მოვლენებთან დაკავშირებით პასუხის გაცემას მოითხოვდნენ. ქართული ოცნების წევრების პროტესტი ქალაქის მერის მოვალეობის შემსრულებლის პოსტზე დავით ჯიქიას დანიშვნას მოყვა. საპროტესტო აქციის მონაწილეების განცხადებით ჯიქია მაჟორიტარი დეპუტატის ბიუროში გამართული საიდუმლო კონსულტაციების შედეგად დაინიშნა. Სწორედ ამ მეთოდებით ხდება ქალაქის თვითმმართველობაში სხვადასხვა თანამდებობებზე კანდიდატურების გადანაწილება. აი ბუდეში, აი ბუდეში. Რომ სა დავით ჯიქია კანდიდატურა ეხელება თუ არა მე რა და ვიცე მე რა. Პირველი კითხვა. ეს არის არასერიოზული. არასერიოზული, კაი. არასერიოზული, არასერიოზულია. კაი, მეორე კითხვა. კაი, მეორე. არასრულებინი ადამიანი. არანაირი ამ ტიპის შეხვედრა, მით უმეტეს საიდუმლო შეხვედრა არ შენ არ დაგასწრებს ეს პრობლემა. ჩვენ გუშინ ჩავატერეთ აქცია მერიასთან. Შეხვდით ჯიქიას და იქ შეგვიბრდა რომ კითხები გადავეცეთ, რა კითხები ქონდა ჩვენ და შეგვიბრდა 12 საათი აქ მობძანებულიყო. როგორც ხედავთ, არ მობძანდა, დაიმალა. Ну, ეს იქიდან გამომდინარე, რომ მას არ აქვს ამ კითხვაზე პასუხი. მეორე მიზეზი, აი ამ აქ ბიუროში იგეგმება საიდუმლო შეხვედრები და ხდება აქ ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს პარტიის საბოტაჟი. Აქ წდება ვინ უნდა იყოს მერი, ვინ უნდა იყოს მოადგილე, ვინ უნდა იყოს უბრალო შტაბის, რა ქვია, ადმინისტრაციის უფროსი. გარკვეული დაძაბულობის დროს მე მომედი ამ ოფისში. მე შევხვდი დავით ბაღლაკელიძეს, რომელსაც უთხარ, რომ არის დაძაბული სიტუაცია და გთხოვ დაგვეხმაროს ჩვენი მაჟორიტა დეპუტატი, ჩვენი უკვე პარლამენტის წარმომადგენელი, ჩვენი ზვია ძიძიგუ და მათქო, კისერი გიტეხიათ, რაც გინდათ ის გაგიკეთებიათ. ჩემოყარო კისერს არ მოვიტეხავთ ჩვენ. ჩვენ სიმართლისთვის ბოლომდე ვიბრძოლებთ. Situația majoritaris biurostan mașemdek daizaba rats akciis monatsilebtan majoritari deputatis biuros khemtsvaneli gamochvda. David Maghlakelidzis pasukhebma akciis monatsilebis gaghizianeba ramdejerme gamoitsvia. Mašemdek ki rats saubari Rustavis meris movaleobis shemsruleben David Jikia sheho situatsia kidev upro gamdzabrda. Akciis tsevrebi atskhadebe rom Jikia tsina saarchovno periodchi Rustavshi otsnebis mkhardamjerebis gverdit saerto dar gamochenila da is qopili natsionalia. ძიძიგურის ბიურო ეთახმება თუ არა დავით ჯიქიას მოღვაწეობას მერიაში? ხარ უჭერ თუ არა? გააქცევთ პასუხს. კი. მე მოგარგებო. დავით ჯიქია გახლავთ ქართული ოცნების წევრი. როდიდან? როდიდან? აჩა, აჩა! დაგერაგე! მე ვთქვი ბატონ ბიძინა ივანიშვილს, რომ ყურადღება მიაქციოს ქალაქ რუსთავს, აქ დაძაბული სიტუაციაა და შეიძლება მოხდეს ბევრი გაუგებრობები და ბევრი არასასიამოვნო ფაქტები, რომელიც ხორციელდება ჩვენს წინააღმდეგ. ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს წინააღმდეგ. ჩვენ ბოლომდე დაუდგებით ბატონ ბიძინა ივანიშვილის გვერდით. Საპროტესტო აქცია ქართული ოცნების წევრებსა და მაჟორიტარი დეპუტატის ბიუროს ხელმძღვანელს შორის კითხვა-პასუხის რეჟიმში საათზე მეთხას მიმდინარეობდა. მაღლაკელიძის თქმით, ბიუროში საიდუმლო შეხვედრებთან დაკავშირებით ბრალდებები აბსურდულია და სიმართლეს არ შეესაბამება. მსგავს ვერაფერი ხდება ესეთი აქ. ეს არის მაჟორიტარის ბიურო. მაჟორიტარის ბიუროს იმდენი აქვს საქმე, შემოკარგო. ასეთ საკითხებზე მე ნამდვილად ჯერ ერთი კომპეტენცია არ მაქვს, უფლებაც არ მაქვს. და ვერანაირად ესეთი რამე აქ ვერ მოხდებოდა. მე ბძანეს რომ რაღაცო საიდუმლო შეხვედრები ხდება აქ. აქ დილას 10-ის ნახევრიდან ჩემოკარგო. ხშირ შემთხვევაში 10 11 12 საათამდე ხო ღია ეს კარები. რომელ საიდუმლო შეხვედრაზეა ლაპარაკი უბრალოდ მიკვირს. ჩვენ მუდმივი პროტესტის რეჟიმში ვართ 1 ოქტომბრის გამარჯვების შემდეგ. მუდმივად გვიწევს 1 ოქტომბრის მონაპოვის დაცვა. 10 თვის განმავლობაში ჩვენ არ შეგვიწყვეტია პროტესტი. უბრალოდ ქალაქ რუსთავში მაქსიმალურად ველდებოდით სიტუაციის დაძაბვას, მაქსიმალურად ველდებოდით და ჩვენი პროტესტის ძირითადი ადგილი ეს იყო ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს ცენტრალური ოფისი. ახლანდელ მდგომარეობაში, რადგან ძალიან გამწვავდა უკვე ვითარება თვითონ ქალაქში, მივიღეთ ისეთი სიტუაცია, რომ 1 ოქტომბრიდან თითქმის 1 ოქტომბრის მონაპოვარიდან აღარაფერი არ დაჭდა. მამკერ ჩვენ იძულებულები დავრჩით, იძულებულები გავხდით, რომ უკვე ქალაქში გადმოვიტანოთ პროტესტის აი ეს მუხტი. კოალიცია ქართული ოცნების რუსთავის წარმომადგენლები ბიძინა ივანიშვილს რუსთავში არსებულ პრობლემებთან დაკავშირებით დაინტერესებას თხოვენ. წინააღმდეგ შემთხვევაში მაჟორიტარი ბიუროს ყარის აჭედვას და პერმანენტული აქციების გამართვას გეგმავენ.
Prezidentobis candidati Nino Burjanadze țina saarchevno kampaniis parglebshi bolnis stumrobda partia Demokratiuli Sakartvelos liderma saarchevno programa kartul da azerbaijanul soplebshi mtskhovreb mosakhleobas gaatsno. Nino Burjanadzem adgilobrivebtan ertad munitsipalitetshi arsebuli problemebi ganikhila. Saubari socialur, ekonomikur da kveqnis sagareo problemebs sheekho. Prezidentobis candidatma dghesve bolnisis tsentrshi partiis saarchevno shtabi gaxsna. Is shemdegas bolnisis sionshi sagamos lotsvas daesro. Mă ძალიან კმაყოფილი ვარ დღევანდელი შეხვედრებით. Თქვენ ნახეთ როგორი კეთილგანწყობა და როგორი мотиваცია იყო იმ ადამიანებში, რომლებიც აქ ბოლნისის ცენტრში შეიკრიბნენ. Ჩვენ ასევე შეხვედრები ქონდა სოფლებში, როგორც ქართულ ასევე აზერბაიჯანულ მოსახლეობასთან. Მე ვლაპარაკობ იმაზე, რომ ქვეყანაში უნდა რეალური ცვლილებები მოხდეს, რომ ადამიანების ელემენტარული პრობლემები მოგვარდეს. Მე ვხედავ, რომ ადამიანების განწყობა არის მიმართული იმისაკენ, რომ ჩვენ ყველაფერი გავაკეთოთ ქვეყნის გამთლიანებისათვის. ქალბატონი ნინო, მე მიყვარს ძალიან, იმიტომ რომ არის გაწონასწორებული პიროვნება, ნამდვილი ქართველი ქალი. Აი, ნინოს შევადარებდი მე როგორც თამარ მეფეს. Rustavis mehute kalta kolonia și sama patimar mașim și luba șescu ta canshade basami și sahep sa cel axrule bisada, probacis ministri aketeps. Subaris kmit patimar biscarco olina ceris mothovna romle bisaku tari sakme biscada hedva sithoven, verdak ma popil deba. Ministris canshade bit vchar de bule bisakme biuscabași, specialuri comisii șek nisem de gada i hedeba. Șegah centrum scausi mothovni tram de nimetris in rustavis kalta mehute kolonia și sami patimar și lobda. Umbrul s-a băgat în rebisare, șimșilops, mi-a scris amorul, mi-a scris itchoven, mati sakme a biscat, da, heduas, andiaș, neutru, arian, gamanu, batim rebisam, tu harud, cuin, arșeguzilia, am sakme a biscat, da, hedu, arcem, stat din avinaris, canonieri, vinarius, canonu, am stat din acest lebelic neba, hod, ma șemdec, roța șeic neba, marsajul obis, harveze, bistam, geni comisia. Rustavis autodromi pirul საერთაშორისო motofestivals, Maspinslos festivalis pirul dres autodrom ze baikerebistvis sazeimo dakhvedris ceremonia gaimarta. Masshi monatsideobas svadasva kveqnidan chamosuli 1000-amde baikeri ighebs. Samdghiani საერთაშორისო festivalis organizatorebi, Sakartvelos motosportis federatsia da kartuli natsionaluri baletis samkhatro khelmtsvaneli Iliko Sukhishvilia. Autodrom ze spetsialurat stumrebistvis randomime show moeqo, romlis kulminatsia Sukhishvilebis konserti iqo. O să trăim de pe Canada, România. Eu las alian mult să sac ca urubă, ce ne-a dat gilia, virce, timitor, autodromie, dacșe, liberalața, ghide, ceata, roi, misgarda, concerte, misgarda, ragați, ghide, sportului, șegi, brebe, ghide, asa, șemtec. Nu, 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 საპატრულო პოლიციის დეპარტამენტის თანამშრომლებმაც ცეცხლის როლი იარაღის უკანონო შეძენა შენახვის ფაქტზე 1987 წელს დაბადებული აზერბაიჯანის რესპუბლიკის მოქალაქე დააკავეს. საპატრულო ეკიპაჟის მიერ ზემო ფონჭალის საავტომობილო გზაზე საგზაო სატრანსპორტო მოძრაობის წესების დარღვევისთვის BMW-ს მარკის ავტომანქანის გაჩერებისას სამართალდამცველებმა ერთ-ერთი მგზავრის ქცევა საეჭვოდ მიიჩნიეს და მოქმედი კანონის შესაბამისად მას ავტომანქანიდან გადმოსვლა სთხოვეს. მისი პირადი ჩხრეკისას მაკაროვის სისტემის ცეცხლის როლი იარაღი 1 მჭიდი და 7 საბრძოლო ვაზნა, ხოლო ავტომანქანის საბარგულიდან ამავე იარაღის 8 საბრძოლო ვაზნა ამოიღეს. გამოძიება ცეცხლის როლი იარაღის უკანონო შეძენა შენახვის ფაქტზე მიმდინარეობს. Საპატრულო პოლიციის დეპარტამენტის ქალაქ თბილისის მთავარი სამართავოს თანამშრომლებმა დააკავეს აზერბაიჯანის ერთი მოქალაქე ცეცხლის როლი იარაღის უკანონო შეძენა შენახვის ფაქტზე. აღნიშნულ ფაქტთან დაკავშირებით გამოძიება მიმდინარეობს საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 236 მუხლის პირველ და მეორე ნაწილებში. Centralul criminalului poliției departamentului Smtavari Sammartolos Tanamșromleb Matashra Samotsas Dabadebuli Ucrainis Republikis Mokalakeda Tbilisim Schaurebic Arsulši Nesamartlevi Piri Narkotikuli Sašualebis Ukanonu Shedzena Shenakhvis Praldebit Daakaves. Dakavebulebs Chrekisas 122 Patara da Erti Dit Chekurat Dafasuebuli Narkotikuli Sašualeba Nedli Mcenareuli Masa Aghmoachdat. Ekspertizis Daskvin 226 Grami Egrec Odebuli Biomari Huana Amoghebuli. Dakavebulebma Aghnishnuli Narkotiki Somkhetis Respublikidan Shemoitanes. Gamozeba Didi Odenobit Narkotik კული საშვალების წინასწარი შეთანხმებით უკანონო შეძენა შენახვის ფაქტზე მიმდინარეობს.
გამოძიება მასევე დაადგინა, რომ დაკავებულებმა ნარკოტიკი სომხეთის რესპუბლიკიდან შემოიტანეს. გამოძიება დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალების უკანონო შეძენა შენახვის ფაქტზე მიმდინარეობს. საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 263 მუხლის მეორე ნაწილის ა და ბ ქვეკუთხებით. საქართველოს თავდაცვის მინისტრი ამერიკის შეერთებული შტატების ვეტერანთა საქმეების დეპარტამენტის შტაბის უფროსის მოვალეობის შემსრულებელს შეხვდა. ირაკლი ალასანიამ და ბრიგადის გენერალმა ჯოუზ რიოჯასმა ორი ქვეყნის ვეტერანთა საქმეების დეპარტამენტებს შორის თანამშრომლობის მნიშვნელობაზე ისაუბრეს. მხარეებმა აღნიშნეს, რომ ამ კუთხით ურთიერთობა უნდა განვითარდეს და უფრო ინტენსიური გახდეს. შეხვედრაზე მხარეები ამერიკის შეერთებული შტატების ვეტერანთა დეპარტამენტის ექსპერტების საქართველოში ვიზიტის თაობაზე შეთანხმდნენ. ამერიკელი ექსპერტები ქართველი კოლეგების შესაძლებლობებს შეაფასებენ და მათ შესაბამის კონსულტაციებს გაუწევენ. საქართველოს შეერაღებულ ძალებს ყველაზე ახლო და მჭიდრო თანამშრომლობა საზღვაო ქვეითებთან აკავშირებს. ევანდელი შეხვედრა იყო ახალი ეტაპის დაწყების და საფუძვლის შამპრელი ჩვენს ურთიერთობაში. ჩვენ შევთანხმდით ახალ წვრთნების გეგმაზე, შევთანხმდით იმაზე, თუ როგორ გაგრძელდება ავღანეთში ოპერაციის დასრულების შემდეგ ორმხრივი თანამშრომლობა საზღვაო ქვეითებთან და ძალიან მნიშვნელოვანი შეთანხმებები იქნა მიღწეული ამ შეხვედრაზე. საქართველოს პრეზიდენტი პირველ ლედისთან სანდრა ელისაბედ რულოვსთან ერთად ბათუმის ხელოვნების ცენტრში საერთაშორისო ფონდის მსოფლიო ტალანტების ღონისძიებას დაესწრო. ფონდის პრეზიდენტის დავით ღვინიანიძის მიერ ორგანიზებული პროექტის ფარგლებში მუსიკალური ნომრები ცნობილ ტენორებმა და ბარიტონებმა შეასრულეს. ამერიკის ფლოტის ხომალდები ხმელთაშუა ზღვაში მანევრირებენ. ამის შესახებ ინფორმაციას ამერიკის შეერთებული შტატების თავდაცვის მინისტრი ჩაკ ჰეიგელი ავრცელებს. მინისტრის თქმით, ამერიკული ფლოტი მზად უნდა იყოს იმ შემთხვევისთვის, თუ ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი ბარაკ ობამა სირიაში სამხედრო მოქმედებების დაწყებას გადაწყვეტს. როგორც ჰეიგელი აცხადებს, დამასკოში ქიმიური იარაღის გამოყენების შესახებ შეტყობინების საპასუხოდ ობამამ პენტაგონს რამდენიმე ოპერაციის გეგმის შემუშავება დაავალა. ამერიკის შეერთებული შტატების თავდაცვის სამინისტროს მონაცემებით, ხმელთაშუა ზღვის აღმოსავლეთ ნაწილში ში უკვე მეოთხე სამხედრო ხომალდი გაიგზავნა. კალიფორნიაში იოსემიტის ნაციონალურ პარკში გაჩენილი ხანძარი 430 კვადრატულ კილომეტრზე გავრცელდა ადგილობრივმა ხელისუფლებამ. ახლომდებარე ორი დასახლების მოსახლეობას საცხოვრებელი ადგილების დატოვებისკენ მოუწოდა. მეხანძრეები ხანძრის კერასთან მიახლოებას ვერ ახერხებენ, რის გამოც ერთადერთი გამოსავალი ცეცხლის შესაქროვად ფრინავის საშუალებების გამოყენებაა. გავრცელებული ინფორმაციით, ცეცხლი ათასობით საცხოვრებელს ახსემუქრება. სრულადაა ევაკუირებული მაუნტეინ ლეიკის კურორტი. ყვამლის გამო შეწყვეტილია სხვადასხვა დაწესებულებების საქმიანობა.